მოგესალმებით, მე ვარ ლესო ნუქოს კომის ადმინისტრატორი და მე თქვენ ამ ვიდეოში განახებთ თუ როგორ უყუროთ ან გადმოწეროთ ფასიანი ფილმები MyVideo G-დან. შევიდეთ საიტზე. გავიაროთ ავტორიზაცია. თუ არ ხართ დარეგისტრირებული, აუცილებლად დარეგისტრირდით. გავიაროთ ავტორიზაცია. გადავიდეთ კინოთეატრში. ამოვირჩიოთ ნებისმიერი. მაგალითად, აი ეს. ავირჩიოთ ნებისმიერი სერია. და აქ მივცეთ წყაროს. აქ მოვაკოპიროთ ეს ლინკი. შევიდეთ ამ მისამართზე. შემდეგ აქაც მოვაკოპიროთ ეს ლინკი. ეს კიდე შევიდეთ ამ ლინკზე და აი მოგვცა გადმოწერა და მივუთითოთ ნებისმიერი ადგილი და აი როგორც ხედავთ იწერს. აი ეს სულ ეს იყო, თუ რამე ვერ გაიგეთ, შემობრძანდით საიტზე და დაწერეთ კომენტარების სახით. ნახვამდის.